mânzi. Potele bizică doba să visăme. Pe pic rubru erte dișe de vrede, me martava mă cu rubru, au me curți de zgund mai mușaua a proiecte, da? Didi mă luba pilului și masca au donani. Ac, și îmi trebuie cu genialul. Mom gărătan, strulia genialul, mom gărătan. E sari zos de merte sau conis. Diski, ese vtkvat, da tu kindarom kartuli simghera. Imghero, es diski unda iqos shentvis samagido da ეს უნდა მოისმინო. თვითონ ნამუშევარი არის ძალიან განსხვავებული იმ თვალსაზრისით, რომ აქ ბრაუს მთელი აი ტექნიკური, ასე ვთქვათ, მთელი უპირატესობების კარგად გამოშთა ჩვენი აღმატებულება, იმიტომ რომ ორკესტრებს იშვიათად წერთ და აი აქ მთლიანად გამოშთა ნიკა რაჭველის ხელმძღვანელობით საოცარი არანჟირებების ვერსიები და საოცარი ჟღერადობა აქვს თვითონ მუსიკას, თვითონ ქალბატონი ნანის აღმოშთა საოცარ ფორმაში ვოკალის თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ ეს ჰიტები არის ყველა რომელიც იცის მსვენელმა, რა თქმა უნდა, ეს არის ყველა მისი ჰიტი, რომელიც სპეციალურად მისთვის დაიწერა. ბევრი კომპოზიტორის მიერ, მათ შორის არის საუნდტრეკებიდანაც ასე შემდეგ, მაგრამ თავარი ის არის, რომ არის აბსოლუტურად განსხვავებული ვერსიები, რომლებიც თანამედროვეობას უფრო ეხმიანება და მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდა მსვენელებისთვის იქნება ძალიან საინტერესო ამ ჰიტების მოსმენა. ეს არის მართლაც, რომ უდიდესი სიამოვნება, ვისაც მოგვისმენია და გვაქვს ამის ფუფუნება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერი მელომანისათვის ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო საგანძური თავის თავზე. როდესაც მომივიდა ასრათ, რომ აუცილებელია, რომ მე ქართული სიმღერები ჩავწერო და დისკი მქონდეს ქართული, აი მაშინ მომივიდა ჩემს ირგვლივ გაჩნდა უცბად არაჩვეულებრივი ხალხი, რომელმაც ეს წინადადება ჩქარა, ასე ხელში აიღეს და დაიწყეს მუშაობა. ქალბატონი სიმღერებია ტექსტები და ეს არის ყვავილები. თქვენ წარმოგიდგენთ რამდენი თაიგულია ქალბატონის თავის კარიერის მანძილზე გამავლობაში მიღებული და ამ ალბომით ის ერთგვარად უბრუნებს ამ ყვავილებს თავის თაყვანისმცემლებს. აი ეს იდეა დევს ამ ალბომში და ამითი თვითონ ალბომის დიზაინი, კონცეფცია არის განსაკუთრებული და დიდი მადლობა მინდა უთხრა შოთქობ ლურჯიძეს. ტექსტებთან ერთად არის ეს ყვავილები, ანუ ქალბატონი უბრუნებს ამ ყვავილებს თავის თაყვანისმცემლებს. ჩვენი კომპანია ფესბუქს და ქალბატონის მეგობრობა ახლა წყებულად ბევრი წელი აგრძელდება. ჩვენთვის პირიქით დიდი პატივია, რომ ბრავო რეკოსმა ჩვენ შემოგთავაზა ამ პროექტის მხარდაჭერა და მოხარულები ვართ, რომ უკვე დასასრულს უახლოვდება და ძალიან იმედი გვაქვს, რომ ეს სიმღერები, რომლებიც ამ ალბომშია შესული, ძალიან ბევრი თაობისთვის კიდევ მომავალში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო და რელიქიად იქცება. Я сумела, что я сумела. Я сумела, что я сумела.